Eterșia Curieri, Tormețadze, Halambeb, Samarul, Rușiadze, Gagatsnop. Am tot hepșim, Tarobis, administrația și ministra cabinetului Sknomai, Trebagan, Schadebe, Sakatem, Sirak, Ligari, Bașuri, Romulțac, Pirda, Pirieterșic, Tauzot. Mișelon Sakit, Zegavoketu, comentarii. Pirvali Sakit, Hie, Rajas Mindavi, Sauro. Mugesen Matrom, Chuen, Davidskat, Mușaoba. Economicul este dacă care bise da sajaro infrastructurii zgâmuți obisnuiți miznet. Samșenul sectors și utauzit movizidon, damate vut finanțul resurse garantire vut dacă vutis misagibat. Sajaro infrastructurii smșene bluba reabilitatis mimartule vut. Am să gătise, bătmon Levanis, hemzvanul vut, dar aici cu da gai marta ucoe, cu el la sam ministrum, ucoe gamu axamna sia im obiecte vis, nușcarul milit. Ikneba asashenebeli an reabilitatsiis rejimshi ikneba gasaremondebeli ase vtkvat. Da sakmaud mashtaburi mutsuloba miviget daakhlobit minimum 1.500 milionidan 2 miliardamde tsels daakhlobit gvekneba shezatavazebeli kompaniebistvis. Proyektebi tsarmodgines iset mozgve rogorits aris Taudaso, Giandaso, Ganatleba, infrastructura, Sofus Meurneuba, și ne găsesc sam ministru, cu el nu-mi martur, dar ce am otrui, deci eu ne-am uțat naik nebarom, e sam ușeau pe rumeni, sunt unde ga huțele buri, cu ramde nimeți li zgam lu bași, cu atât sami da huț lamde, kad muți o tesu atât, da uiți hot, cel su am proiecte zgam huțele. Ai batun Mihail Sauk, sunt adăritor, oasi scola ga sare modebel. Iar tine standardiști, dar ar cirom, o acțiut, cu el la scola. Europul s-a întrebat, mi-a trebuit să vorbim tot. Cultura, sport, școala mi-a martulebit, cu ecneba, zalim beuri s-a mușau. Atunci când a ajuns la Europa, atunci când a ajuns la martulebit. Magali s-a întrebat, cu trom, proiecte, cu ce îndapiri bai vorum. Cali, școala ca la ce nu e, cu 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 S-a putut proiecte zgana hurțelit, zvada ziadre, da, mi-au resim hrivat, atunci când am avut business-it, am avut isar geblevs, daci cărde pe economicul izdat, ez daeh mare pe economicul izdat, maciune pe izdat, zugadat zalian, s-a sar geblu inițiativa Aris. Am azgar da mi-mi dau niște noru. Ata subit s-a mușau adgilis și ecun Aris gansa zrul. Da, gata, ori se nevoie, ai am proiecte și da, unii brigă ce n-am as, zalian mali dau asrulept. Am cuira și ghideu ecneba, s-a bulo și cu drebu ecneba, Baton Levans, ministreps, ghideu ecneba, gaulit cu rizbolos, da, uimăm al cuira și uimăm al cuira și uimăm al proiecte. Poliția s-a cu suamravi obiecti, gasarem, gasarem, unde vei lasa și nebeli, uimăm al David cu poliții, scala, chis și neblobas, da, uimăm al martule bit, mă cred, unde gau și al pronti, nu-mi tu. Banca e pentru un cont de ucuie zina sari sau bari, banca e bizare în Tanahmani, prom, al nișunui proiecte, da, Pinenson, cam o condamnată biti, pina sebi, da, picroptrom este cineva, zalian, nușilovani, inițiativa. Și am de exact că erați midarom, ce am să zic o doi obas, s-ați nubă. S-a cartul o turistul și sectorul știuis, orta s-o da erțel, s-a unii bizgat să gătis, ce am o țeras, o vahtent, ce am și eu i-a stavlit anișnului, a situat, în sector și ar se boli situația, gamuțele probleme bi romeni, sam sector s-da ugroda, unii vreo hodla zemei, da zărau da, COVID-i zgambo, e sectori, maciuri s-a stumru da, s-a restornu industria, i-a nu bași da, mitom, urta s-o zda ertiți li scune bi zgada sahac, agar gada ehtis, se ne boli sectori. Da, detalii bze upe, mogas se ne beri, concretuat, economicis ministra, finanța ministri. Da, picro, beskrimi și oamenii, da, mareba, am sectoristuis. Asta e ghidul de sagit, care ați mai mindat rom. Ați văzut de obacina să rovați nobo, ghidul de vârti inițiativ și sahib. Mi-am istat văzut în conda sau bar, economicul sapciuze, dar mi-e vestit avale, și să vă amintesc ministrul EPS. Ce am cucerit deba, energetic în sector și, dar am atebit investiție bis mozidua. Unde dau aici caruda, dau aici hot, maximul dau aici caruda în pebi, dau aici nu, dar ce trebuie meti hesi să cartuloși. Nici nebai sunt țire hesi, să așa o zumi studiri hesi. Am istat o bază, rogul s-a unișne, mi-a dat economic ministru,
ასე ფინანსთან მინისტრს. Ჩვენ შევმუშავეთ უახლოეს რამდენიმე დღეში საბოლოო ასე ვთქვათ მოდელს წარმოგიდგენთ და ვფიქრობ რომ მომავალ კვირაში უკვე მექნება საშუალება რომ ეს შეთავაზება გაუკეთო ბიზნესს. Რომ ამით ხელი შეეწყოს დარგში გენერაციის ობიექტების მშენებლობას. Და რაც შეიძლება მალე მოხდეს ამ ესების მშენებლობა. Წლიდან წლამდე გვესდება ჩვენ ელექტროენერგიის მოთხოვნა. Მოხმარება იზრდება. Ამ დროს გენერაცია მნიშვნელოვნად ჩამორჩება მოთხოვნას და მოხმარებას. Რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი რისკის ქვეშ წინაშე აყენებს ჩვენს ქვეყანას და ზოგადად ენერგიის უსაფრთხოებას და ენერგო დამოუკიდებლობას. Ამიტომ მიმართულებით, მე არ დეტალებზე არ მინდა ახლა ვისაუბრო, მაგრამ მომავალ კვირაში გვექნება პრეზენტაცია ამ თაობაზე და წარუდგენთ ბიზნესს ამ შეთავაზებათა პაკეტს. Რაც შეეხება ეკონომიკურ მდგომარეობას ქვეყანაში. Ეკონომიკის სწრაფი ტემპებით აღდგენის პროცესი გრძელდება. იანვარში ჩვენ ქონდა ძალიან მაღალი ეკონომიკური ზრდა. თებერვალში ქონდა 14.6%. იანვარ-თებერვლის ეკონომიკური ზრდა შეადგინა 16.3%. რაც რა თქმა უნდა ძალიან ასახარულოა. მაგრამ ამას შეიძლება შენარჩუნება. მითუმეც იმ გამოწვევებს ფონზე, რომელიც ჩვენ წინაშე და თქვენი სოფლიოს წინაშე არის. Სწორედ ამიტომ საუბრობ ამ პროექტებზე, როგორიც არის ეკონომიკური ამაჩქარებელი თუ ენერგეტიკის მიმართულებით განსაკუთრებული ინვესტიციები და ამიტომ ჭირდება ძალიან მაგარი მუშაობა, ერთიანი კოორდინებული მუშაობა, აქტიური მუშაობა, რომ არცერთ პროექტს არ კონდეს ჩამორჩენა. Მე ასევე მინდა გითხრათ, რომ იანვარ-თებერვალში ეკონომიკური აქტივობის ზრდა დაფიქსირდა როგორც მრეწველობის, ასევე მომსახურების სექტორში. Და აქვე მინდა ვაცნო საზოგადოებას, რომ იანვარ-თებერვალში ექსპორტი გაიზარდა 54%-ით. 54%-ით გაიზარდა ექსპორტი. Და შეადგინა 760 მილიონი დოლარი. ასევე უნდა თქვათ, რომ მნიშვნელოვანი გაჯაჭაღების ტენდენციები დაფიქსირდა ტურიზმის მიმართულებით და შემოსავლებიც შესაბამისად გაიზარდა ტურიზმიდან მიღებული შემოსავლებიც გაიზარდა შესაბამისად. ასევე მინდა გითხრათ, რომ გასულ კვირას პარასკევს საქართველოს მთავრობამ და საერთაშორისო ვალუტა ფონდმა მოვაწერეთ ხელი, გაფორმდა ახალი შეთანხმება საუდო ფონდთან და ფონდის მიერ მხარდაჭერილი იქნება სამწლიანი პროგრამა. 289 მილიონ დოლარის მოცულობის. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო შესაბამის მინისტრებს, სამინისტროს, რომლებიც აქტიურად მუშაობდნენ იმისთვის, რომ მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, ეფექტური პროგრამა დამტკიცებული. ეს შეთანხმება ფაქტობრივად შეგვიძლია მივიჩნიოთ როგორც პრევენციული დაზღვევის მექანიზმად, რომლის ფარგლებშიც დაფინანსება განხორციელდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენი ეკონომიკა აღნიშნული საჭიროების წინაშე დადგება. პროგრამა, რა თქმა უნდა, მიზნად ისახავს მაკროეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნებას და, რა თქმა უნდა, რეფორმების გაგრძობადობას და ამ რეფორმების ხარდაჭერას ფონდის მხრიდან. კიდევ ერთი საკითხი, რაც მე მინდა ჩვენს მოსახლეობას განუმარტო. პირველი მარტიდან სოციალური დაუცველი პირების საზოგადოებრივ სამუშაოებზე დასაქმების მასშტაბური პროგრამა დაიწყო. ანუ მოიხსენებათ, რომ ჩვენი მიზანი, გაცხადებული მიზანი არის 10,000-ობით ახალი სამუშაო ადგილის შექმნა. საზოგადოებრივი სამუშაო ადგილების შექმნა. მინისტრი აზარაშვილი აქტიურად ჩაერთო ამ მიმართულებითაც და მინდა გითხრათ, რომ დღეის მდგომარეობით უკვე დარეგისტრირებული არის 20,000 საზოგადოებრივი სამუშაო ვაკანსია. აქედან მინდა ვახარო ჩვენს საზოგადოებას, რომ დაახლოებით 15,000-ზე მეტი აპლიკაცია უკვე შემოსული არის სოციალური დაუცველებისგან და 3,000 უკვე დაკონტრაქტებულია. 3,000 უკვე გაუფორმდა შესაბამისი ხელშეკრულება. რა თქმა უნდა ძალიან გვახარებს, მაგრამ ჩვენ კიდევ უფრო მეტად უნდა გავზარდოთ ეს მასშტაბები. თუმცა უნდა აღინიშნოს ობიექტურად, რომ პროგრამის დაწყებიდან სულაღაც 3 კვირაში ასეთ შედეგი მიუთითებს ამ პროგრამის მიმართ ძალიან მაღალ ინტერესს. და კიდევ ერთხელ მინდა ვისაუბროთ შემთხვევით და მივმართო ჩვენს მოქალაქეებს, რომ ყველანი ჩავერთოთ აი ამ პროგრამაში. რაც მეტი სოციალური დაუცველი ჩაერთოს ამ პროგრამაში. მეტი შემოსავალი მიიღო. და ჩაერთონ ზოგადად ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის მშენებლობაში და მიიღონ მონაწილეობა ძალიან ბევრ პროექტში, რომელსაც განვახორციელებთ.
Ramdin mesit cu tmii datcua rom epi duitareba. Aris nișnulumat gamu jobesebuli. Mi-am dat batun zura smadu bogata ulcato. Dali nepecturat ceaierto. Da, țarmate bulat uzgueba. Da, uisam ministrus. Bolo șuidri sa șuol driuri incident obis maciune beli. Odhast cu tmetia da, da, hlobit sa șuol da. Canarzovskleba. Să trebuie să cum agatura șim cu asul. Sigdilianu bari, zalian, șim cirebuli, samus horogeri, de ori șim cu aia, sigdilianu bari, mi-a dus absolut zalian, da, plebuli aris. Asta eu mi-a dat corum, COVID-19 e nicăieri, cu tase, n-a clebi pacientii, iar zelus cu nalubas. Da, dres cu ehanași. Da, hlobit, otria tase, impicirebuli aris, holut. Rați, rat, cum am dat zalian, vahare, strom, bilitare baris, ca un jobese bulida, am mărturisit și am trebuit să crebiți dinamica și în arciul nebun. Și să vă amintesc că ce am gădat odată, n-a bijebi, și v-am subucat, a stucat regulație, și ești udubi, a că ce vreau să dau gură de bit, din are tendenție, dinamica asta, și să vă amintesc că ce am gădat odată, și am gădat odată, le bebiți. Ai să vă trebuie, urmă 10 minute, ce am gădat odată, și informații sunt mițo deba, de vreo când mi-a dat, Ilie, dar ce ești usurul? Zarmatebuli, mi-am gerat rumii gikrima, zarmatebuli ministri, a sebe batum David Zalkarinski, de vârtkăl, mi-am dau maluba gata uhadu, da usurul zarmatebuli. Idi maluba. Cum pildă pildă și usmerit să cartos premierministrul Mumaz Ramdenime ahali concretul inițiativa țarat ginearomel ceheba infrastructurul proiecte pse șeravatebs businessisus mani sau bra exportise dat turismis șemusauli srdaze da socialura dautsota da sakmepas ese pandemiaze romelis misitmit statistica ari sakmaot șemcirebuli. Sakadot slileba ministra cabinetshi kveqanas ahali sagare sakmeta ministri qavs David Zalkaliani Ilia Darchiashvilma shetsvala uqabis qopili khemzghonelis sakmianobas Amerikis Bis საქართველოს ელჩის პოზიციაზე განაგრძობს. Გადაწყვეტილება დღეს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე გამოაცხადა. ილია დარჩეშვილი ამ დრომდე მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის თანამდებობას იკავებდა. Მე მინდა პირველ რიგში ბატონ დავითს დიდი მადლობა გადაუხადო. გაწეული საქმიანობისთვის. ბატონ დავითს აქვს უზარმაზარი გამოცდილება. 30 წელი emsahureba ჩვენს ქვეყანას მის მშობლიურ უწყებას საგარეო საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა თანამდებობაზე და მას პრაქტიკულად ყველა მნიშვნელოვან გაწყვეტილებაში აქვს მიღებული მონაწილეობა ამ 30 წლის განმავლობაში ხო ჩვენი მთავრობის დროს მოიხსენებათ რომ ბატონი დავით ჯერ კიდევ მინისტრის მოადგილის რანგში შემდეგ მინისტრის რანგში მონაწილეობდა სტრატეგიულ გადაწყვეტილებებში ყველა მიმართულებით იქნებოდა ეს ევროკავშირთან ინტეგრაცია ნატოში ინტეგრაცია თუ სხვა ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საქმე. Მე ჩვენი გუნდის სახელით და მთავრობის სახელით, პირად ჩემი სახელით მინდა მადლობა გადაუხადო კიდევ ერთხელ დათოს და უსრულო წარმატება მის შემდგომ საქმიანობაში. ამერიკის შეერთებული შტატები არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორი. Და ბუნებრივი როცა ჩვენი მთავრობა ასეთ თანამდებობაზე ასეთ საპასუხისმგებლო თანამდებობაზე ნიშნავს ასეთი მდიდარი დიპლომატიური გამოცდილების მქონე კადრს ამით ყველაფერი არის ნათქვამი ჩვენი ამოცანა ჩვენი სურვილი არის კიდევ უფრო სხვა ნიშნულზე გადავიყვანოთ ამ ორ ქვეყანას შორის არსებული ურთიერთობები მე მჯერა რომ დათო ამას წარმატებით შეძლებს რაჭირო მის შემცველს მე მინდა საგარეო საქმეთა მინისტრის თანამდებობაზე წარმოგიდგინოთ მთავრობის ადმინისტრაციის ყოფილი უფროსი ბატონ ილია დარჩიაშვილი. ილიას აქვს მრავალმხრივი გამოცდილება. ერთო სექტორში, საჯარო სექტორში მას აქვს ძინვალი განათლება, გამოცდილება და მე მჯერა რომ ილია იქნება წარმატებული საგარეო საქმეთა მინისტრი. წლების წინ იგი მუშაობდა მინისტრის პირველი მოადგილის რანგში. Infrastructurii de regiunii gamitarbis sam ministroși, manam de municipalul gamitarbis fondis hemzgonele iqo, manam de polunetis saiachoși mușaovda, da bolo celebși, otkhi celis ganlobaši gi iqo sakartvelos elchi polunetši. Me mjera rom Ilia iknema zarmatebuli sagareo sakmeta ministri.
და უსურვებ მას წარმატებას. Ჩვენ დღეს ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე ვდგავართ. Ამ სიტუაციაში ბუნებრივია საჭირო არის აქტიურობა და ჩვენი მთავარი ეროვნული მიზნის მისაღწევად აი ამ გზაზე რა თქმა უნდა ჭირდება შემართებით მუშაობა და ჩვენი ყველა სტრატეგიული მიზნის განხორციელება. Უკვეკეთდება პირველი შეფასებები საკადრო გადაწყვეტილების შესახებ. ქეთი ზანთარაია მოგვიყვება, როგორია თავადმინის საკაბინეტის წევრების, ოპოზიციის და უმრავლესობის განცხადებები. ქეთი, გისმენთ. Პირველ რიგში გეტყვით, თუ რა განცხადებები გაკეთდა, როგორც ყოფილი, ასევე ახლა დანიშნული საგარეო საქმეთა მინისტრების მხრიდან. Როგორც ილია დარჩიაშვილმა განაცხადა, მისი მთავარი ამოცანა იქნება ის, რომ როგორც საგარეო უწყება, ასევე თითოეულმა დიპლომატმა ჩვეულ რეჟიმში გააგრძელონ მუშაობა და პირველ რიგში ეხელმძღვანელონ სწორედ ქვეყნის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე. რაც შეეხება დავით ზალკალიანს, მან საკმაოდ ვრცლად ისაუბრა იმ წლებზე, რომელიც მან გაატარა სწორედ მინისტრის რანგში, დაასახელა არაერთი გადაწყვეტილება, რომელიც მისი მინისტრობის დროს იქნა მიღებული. რაც შეეხება ახალ სამუშაოს, როგორც ის აცხადებს, ამერიკის შეერთებულ შტატებთან საქართველოს ურთიერთობის კიდევ უფრო გაღრმავება იქნება მისი პრიორიტეტი. Და მადლობა უთხრა ბატონ პრემიერ-მინისტრ ბატონ ირაკლის ნდობისთვის, მხარდაჭერისთვის, გვერდშიდგომისთვის. ჩემთვის დიდი პატივი იყო, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში ყოფილიყავი ამ უწყების ხელმძღვანელი, ჩვენი დიპლომატიური სამსახურის ხელმძღვანელი. რა თქმა უნდა, ბევრი იყო მიღწევები, როგორც ჩვენი მთავარი საგარეო პოლიტიკური კურსის, ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით, ისე ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევის გამკლავების მიმართულებით, რაც არის ოკუპაცია. ჩვენი პოზიციები ძალიან კაფიოთ დავიცავით ყველა საერთაშორისო ფორმატში, ისე როგორც ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია. ჩემ მინისტრობის პერიოდში ჩვენ დაამტკიცეთ საგარეო პოლიტიკის სტრატეგიის დოკუმენტი, რომელიც პირველად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში იყო უმაღლესი ლეგიტიმაციის მატარებელი და სადაც იყო ძალიან კაფიოდ გაწერილი ჩვენი საგარეო პოლიტიკის ძირითადი მიმართულები. მე მაყება ასევე, რომ ბატონ პრემიერ-მინისტრთან ერთად მონაწილეობა მაქვს მიღებული ასოცირების შეთანხმების მოლაპარაკების პროცესში, მისი პარაფირების და შემდგომ უკვე პრემიერ-მინისტრმა მოაწერა მას ხელი გახსოვთ, ღრმა და ყოველთვის უმცველი თავისუფალი ვაჭრობის ჩათვლით, შემდეგ უკვე ჩვენ ქონდა მნიშვნელოვანი მიღწევა თავისუფალი სავიზო ლიბერალიზაციის მოპოვების თვალსაზრისით და ფიქრობ, რომ ჩემი მინისტრობის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ეტაპი იყო ალბათ ის განცხადება, რომელიც გაკეთდა ჩვენი ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით და ამ მიმართულებით მე მინდა, რომ ჩემს ძვირფას კოლეგას და მეგობარს ილიას წარმატება უსურვო. თქვენს გუნდში, თქვენთან ერთად, ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობაზე ზრუნვა ჩემთვის დიდი პატივია და ამავდროულად დიდი პასუხისგებლობა. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო, თითოეული ქართველი დიპლომატი ჩვეული შემართებით გააგრძელებს ჩვენი ქვეყნის ინტერესების, საუკეთესო ინტერესების დასვას საზღვარგარეთ. მინდა ვისარგებლო შემთხვევით ბატონ დავითს გადაუხადო მადლობა და უსურვო მას წარმატებები მის მომავალ პროფესიულ ცხოვრებაში. საკადრო ცვლილებებს პოზიტიურად აფასებენ მართლპარტიაში. ქართული ოცნების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ეს გადაწყვეტილება ერთის მხრივ გააძლიერებს როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს მუშაობას, ასევე რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის დავით ზალკალიანის ელჩად დანიშვნა ამერიკის შეერთებულ შტატებთან პარტნიორული ურთიერთობების გათვალისწინებით. რაც შეეხება ოპოზიციას, ისინი რა თქმა უნდა არიზიარებენ ამ პოზიციას და ამბობენ, რომ საგარეო საქმეთა მინისტრის რანგში გაცილებით უფრო დიდი გამოცდილების კანდიდატურის დასახელებას ისურვებდნენ. როდესაც ასეთ კრიტიკულ ვითარებაში იცვლება პირველი დიპლომატი, თუ ეს შეცვლა ქვეყნისთვის სასიკეთოდ კეთდება, მაშინ უნდა მოდიოდეს კიდევ უფრო გამოცდილი, გამორჩეული, მსხვილი კალიბრის ადამიანი, რომელიც მინიმუმ გაფუჭებულ საქმეს გამოასწორებს, ან ამის პოტენციალი გააჩნია. უკრაინაში მიმდინარე ომის ფონზე იცვლება საგარეო საქმეთა მინისტრი, ხალხმა უნდა იცოდეს მეტი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რა ამოცანები ჰქონდა დასახული ქართულ ხელისუფლებას, რა ვერ შეასრულა ზალკანიანმა და რას გააკეთებს განსხვავებულად ახალ წარმოდგენილი კანდიდატი. ესეთი ინფორმაცია არ გავრცელებულა.
Desat gata tot trebuie să-i revedă premier-ministri, acidan gaum din are, varau dobro, stori tesico, criteriu mebi, rom americii și ertebu, state și coloda, țilier, diplomatii, romeni cansa cu trebuie, taiam, rtu, usaptoebis, gomareobi, dan gaum din are, echneboda, țilieri, salcio, da, țilieri, elcit, satave și stori, ez gata tot trebuie, Picropro, absolut, sorry, gada, tot le bari. Sagar, sa cuta ministr, atman, am imas usul, arma teba, si citromis, administrația se hrănduie, lat mușau, da, cam ne da, ce n-a cum da, am cutita ceheba, cum da, palamet, mastan, izgahla, didi gamot, si lebi, cum ia sebe, diplomati, diplomati, ur, se cuta, sam sa hrșim copii, adamiani, nu mesac, a sebe, sa hrănțipo, martui, sa kit hepsi, jogurt, administrația se hrănduie, sa cuta, didi gamot, si leba, s-o gadat, misi, gamot, si lebi, da, gamot, dinare, me, dar tot nebuli oare să găsească să ministru ideea pro gazdele. Să cadrul sfârșitul băptan dacă obșirea bit premier ministru mătresim tauro bisxdomis dat grebam de isaubra. Din imadloba este coqueti zantara ia ispirda pireter și saubrobda. Ucraina îi mușeaubs ata bucha și cea de nil danesha ola bistus pasuchi a goscoila maciori sportic urma chenzuane loba matxadeps ucraini să găreu să cumeta ministri culeba sancțe bis gazdele bisken mauzadeps Didi și ideulis liderepsat. Omis meormuce dreți ucrainistui sunt zime daitro. S-a ocupat ce zale manșete a vegana horțele sau de se sadam Nicolaevze. Cam tenis a susut mai ram de nimeni racheta isola. Așa bule bișe să avem informația arf țăldeba. Țiliria pe trebe biho Harkovșit. Slobodi sau și da bumbeps șvidi adamieni emsorpla. Așa da odz de tot hmeti. Hamis Ganmaloba și mindinere obda pe trebe bi Hersonșit. Rusetii ceareb ma ram de nimeni da sahleba da bumbes. Lica ale lișul mogucaba bolut snobeps. Ucrainidan ispirda pireterši Liga Gizmet. Tamer Dawitskheb Buchati, Bucha izeurčeba okupantebis sisastikisa da čadenili današaulebis sahed msopliostvis randomime dghis cin daibruna kontroli khalak Buchaze Ukrainis sheierghebulma zalebma da samkhedroebs romlebits shevidnen khalakshi dakhvdat gaupatiurebuli khalebis natsamebi mamakatsebis mokhutsebisa da bavshobis tsxedrebi sored amitom Ukrainis khelisupleba mouzodebs saertashoriso sazogadoebas rom ar shemoipargon kholod akhshpotebit da Setma pasuhi unda agos, ola imdana shauza romelits chaidina Ukrainashi. Dghes dilit gavrtsalda aseve satelitidan gadaghebuli fotoebi khalak Buchasi, sadats tvalnatliu chans gatkhrili masobrivat gatkhrili saplavebi da tkhrilebi romelits romlis sigrdze 13 metrs aghtsels da soret am tkhrilebshi da saplavebshi marxaven okupantebis mier dakhotsil mshvidobian mokhalakhebs. Dghes Ukrainis sagareo sakmeta ministrma gavrtsela aseve Dimitri Kuleba მოუწოდებს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს რომ თავად ჩამოვიდნენ უკრაინაში და ადგილზე ნახონ და გაეცნონ სიტუაციას და საკუთარი თვალით ნახონ თუ რა დანაშაულები ჩაიდინა რუსეთის საოკუპაციო ძალებმა უკრაინის ტერიტორიაზე. Რაც ბუჩაში ვნახეთ, ცხადყოფს ფაქტს, რომ რუსეთი ის ისე უარესია. Მშვიდობიანი მოქალაქეების გაუპატიურებები, წამება, მკვლელობები, შოკის მომგვრელია. Ჩვენ უკვე ვმუშაობთ ამ დანაშაულებში მონაწილეების სამართლებრივ დევნაზე. Შეიძლება ამას დრო დასჭირდეს, მაგრამ ჩვენ ვიმუშავებთ პარტნიორებთან და სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოსთან ერთად, რათა ყველამ პასუხი აგოს. Ჩვენ ვსაუბრობთ არამხოლოდ ამ დანაშაულის ჩამდენებზე, არამედ ბრძანების გამცემებსა და პოლიტიკურ ხელმძღვანელობაზე. Ჯერა რომ თუ კი ვინმე მომდევნო დღეებში მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყნიდან კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებს უკრაინის ნებისმიერი ტიპის იარაღით უზრუნველყოფის საჭიროებას, რომელსაც უკრაინა ითხოვს, პირადად ვუპასუხებ ამ ადამიანს, რომ თუ არ მოგვაწვდით იარაღს, პასუხისმგებლობას გაიზიარებთ არამხოლოდ ბუჩას მასობრივი მკვლელობების მსხვერპლის გამო, ასევე რუსეთის მიერ ამჟამად ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩადენილი ყველა დანაშაულის გამო. Rusetis saokupatsio zalebi ki ganagrdzoben saraketo ierishebs Ukrainis teritoriaze kushin khamis ganmavlobashi randomime dit khalakshi ismoda apetkebebis khma romelzets saaero ierishi miitana rusetma Ukrainis tavo generalu shtabshi gaketsda chota khnis cin ganxadeba sadats atskhadeben rom rusetshi rezervistebis pharuli mobilizeba khteba am droistvis tavad rusetis tavdatsvis saministroshi ki adastureben rom kushin khamis ganmavlobashi 42 avia ierishi miitanes Ukrainis teritoriaze.
Rusetis Federatsiis, samkhedro politikurma khelmzvanelobam daitsqo rezervistebis paruli mobilizeba, rata samkhedro natsilebis saumari mokmedebebistvis sheiqvanon. Rezervistebistvis mtavari mamozdravebeli faktori materialuri tsakhaliseba. Garda amisa, Rusetis mosakhleoba tvlis rom Ukrainastan omis monatsileebs sheudzliat gaiumjobeson finansuri mdgomareoba zartsvis gzit. Rusetis Federatsiis sheiaragebuli zalebis sardgoba mobilizatsiis protsesshi 60000-amde adamianis chartvas Saumari mokmedebebis kveqnebistvis iaragita da samkhedro akhchurvilobit dakomplekteba mokhteba satsavidan mozvelebuli akhchurvilobis amoghebit. Didi satsovis satsqobebs Konstantinovkashi, Mikolaivis olkshi, Slavutashi, Rivnes regionshi da Ternopilshi mokhta magali sizustis sahairo iaraghi. Es satsavebi gamoiqeneboda Ukrainis jarebis satsovis mitsodebistvis Mikolaivisa da Donetskis mimartulebit. Satsovis satsavi ganadgurda Kievis regionshi Vasilkovis aerodromze ki ganad Gurda Ucrainis sa aviatio da sahairo tavdatsvis kontrolis tsentri. Rusetis taktikurma sahairo dzalebma dghis ganmavlobashi dartqes 42 samkhedro samiznes Ukrainashi, mat shoris iqo 3 saraketo sistema. Ise vundzimesi vitareba rcheba khalak Mariupolshi, Mariupolis humanitaruli krizisis zghvarzets aris, adamianebi ak sasmeli tsqlisa da sakvebi produktebis, aseve medikamentebis gareshe arian ise darchenilebi, dghes dilit ise vismoda apetkebebis khma khalak Kharkovshits da aseve khalak Mikolaevshi. Didi madloba Ukrainidan Lika Alelishvili gvertsoboda. Rusetis khmedeba aris genotsidi mteli eris da khalkhis mkvlelobam amis shesakheb Ukrainis prezidentma gviaghamit gavtselebul mimartvashi ganatskhada. Vladimir Zelenskiy ambobs rom Ukrainashi chadenili sasteki khmedebistvis ara mkholod Vladimir Putini aramed unda daisajos qvela samkhedro metauri vits bzanebebs gasems. Ukrainis prezidentma Angela Merkeli da Nicolas Sarkozy Buchashi miitsvia rata mat sakutari tvalit nakhon. Ra shedegi moqva 14 tsis ganmalobashi misi tkmit Rusetis mimart datmobis politikas. Sutni vbitih ludei. Asobit mokluli, khelebshekruli da dakhvretili mshvidobiani mokalake. Moklulebi tsavse kuchebi, danaghmuli territoriebi da tsxedrebi. Saertashoriso partnerebs druebit okupirebul territoriebze momxtar qvelaphaks detalurat gavatsnobt. Buchasa da sva regionebshi chadenili samkhedro danashauli samshabats gairos ushishroebis sabchos khtomis mtavari tema ikneba. Dghes Bukarestis samitis 14 tslis tavia. 2008 tsels Ukrainas NATOshi gatsevrianebaze uari utkhres, rats garkveuli politikosebistvis shishit iqo gamotsveuli. Isini picrobdnen rom Ukrainaze uaris tkmit Rusetis damshvidebasa da Ukrainastan mshvidobian tanatskhovrebas shezlebdnen. Vitsvab Kalbaton Merkelsa da Baton Sarkozis, nakhon Bucha da Gaigon, sadamde migviqana Rusetistvis datmobebis politikam 14 tslis ganmavlobashi. Sakutari tualit nakhet natsamebi ukrainelebi. Minda sorad gamigot, chven dasavlets ar vadanashaulebt. Aravis vadanashaulebt garda konkretuli rusi samkhedroebisa, romlemats es gaaketes chveni khalkhis tsinaavdeg. Mat garda vits bzaneba gatsa, magram chven gvaqs uplebab საუბრობთ გაურკვევლობაზე, რომელმაც ამგვარ ბუჩამდე, ჰოსტომელამდე, ხარკოვამდე და მარიუპოლამდე მიგვიყვანა. 14 წლის წინ რუსეთის ხელმძღვანელობამ ბუქარესტში განაცხადა, რომ არ არსებობს ქვეყანა სახელად უკრაინა. ჩვენ კი ვამტკიცებთ, რომ ასეთი ქვეყანა არსებობს და იარსებებს. რუსო დედებო, მარადიორები თუ გაზარდათ, ჯალათებად როგორ იქცნენ? ისინი ყოველგვარ ადამიანურ გზნობას მოწყვეტილები არიან, არც სული აქვთ და არც გული. კლავდნენ შეგნებულად და ამით სიამოვნებას იღებდნენ. მინდა რუსეთის ფედერაციის ყველა სამხედრო მაღალჩინო ნოსანმა ნახოს როგორ შესრულდა მათი ბრძანება. კვლელობები, წამების ფაქტები, აფეთქებისას მოწყვეტილი ხელები, რომლებიც ქუჩაში ყრია, ხელებშეკრული ადამიანებისთვის კეფაში ნასროლი ტყუები. ზუსტად ასე წარმოჩინდება დღეიდან რუსეთის ფედერაცია. ეს თქვენი სახეა, თქვენი კულტურა და ადამიანური ღირებულებები უკრაინელებთან ერთად დაიღუპა. Გამოუკიდებელი გამოძიების ჩატარებას ითხოვს ბუჩაში მომხდარ მკვლელობებთან დაკავშირებით გაეროს გენერალური მდივანი. ღრმად ვარ შოკირებული უკრაინის ქალაქ ბუჩაში მოკლული მშვიდობიანი მოსახლეობის სურათებით. აუცილებელია, რომ გამოძიებას მოყვეს პასუხისმგებლობა, წერს ანტონიო გუტიერეში ტვიტერში. Didi Britanii Rusetistvis sancțiebs da Ukrainistvis dakhmarebas azlierebs. Rusetis sazizghari tavdosmebi Irpinsa da Buchashi kide upro meti mtkitsebuleba imise rom Putini da misi armia Ukrainashi samkhedro danashaulebs chadian, atsxedebs Boris Johnsoni. Is ambobs rom Putini sasoqarqvatilia da martsxdeba. Qvelaphers gavaketeb imistvis rom Putinis omis mankanam ishimshilos. Ar movisvereb tidre samartlianoba ar axsruldeba, tsers Britanetis premieri.
Bucăși rusebis mircea denil danășa olebis gamu gamu ziubă săp asuhuz găblobă sitxoven sxva evropeli liderebic. Saprangetis prezidenti ațxadepsom rusetis xeli suflebas măuță spasuhi agosam danășa olebze. Germanis kanclerici moit xosrom sartășorze organizațiebis bucăs teritoria zec udoma kondet. Cio dau galavad unda gamu viziet rusi samxedrobis danășa olebi da damnășa olebi pasuhuz găbași miuțet zers Olaf Scholzi. Bucăși ocupantabis țarmoudgănul sisastike sehmaureba sakartvelos prezidentit. Kartveli tsarsulidan gamomdinare, chven vicit, ras tsarmoadgens bucha danashauli katsobriobis cinaagmdeg, chriloba, romlis moushishebasats zalian didi dro chirdeba. Ukraina ar damartsxdeba, magram es arasdros ikneba davitsqebuli, tsers Salome Zurabishvili Twitterze. Განცხადებას აცხადებს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეც. Შოკირებული ვარ საზარელი სისასტიკით ბუჩასა და უკრაინის სხვა ადგილებში. Ეს უნდა დასრულდეს, დანაშაულები უნდა დაისაჯონ, წერს შალვა პაპუაშვილი სოციალურ ქსელში. პარლამენტის თავმჯდომარე აქვე აღნიშნავს, რომ მიმდინარე მოვლენები მას 1990-იანი წლების აფხაზეთის და 2008 წელს ცხინვალში მშვიდობიანი მოსახლეობის მიმართ განხორციელებულ მოვლენებს ახსენებს. Bucăși განვითარებულ მოვლენებს გმობს საგარეო საქმეთა სამინისტროც. Უწყების განცხადებით პასუხისმგებლობა უნდა დაეკისროს ყველას, ვინც ომის დანაშაულებში მონაწილეობდა. Მკაცრად ვგმობთ ბუჩაში ხოცვა ჟლეტვას და არაადამიანურობას, რომელიც მიმართულია მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ. Განადგურებული ვართ სასტიკი ბოროტმოქმედების სცენებით, ნათქვამია ტექსტში. Medis წარმომადგენლების მიმართ განხორციელებული ძალადობის საქმეზე განაჩენი სავარაუდოდ დღეს გამოცხადდება. Სასამართლო დღეს სამ ეპიზოდს განიხილავს. Ამ წუთებში მიმდინარეობს პროცესი, რომელიც რუსთავი ორი ჟურნალისტის, თამარ თათარაშვილის და ოპერატორ ილია თვალიაშვილის ეპიზოდს ეხება. Პროცესზე დასკვნ სიტყვას ამბობს ილია თვალიაშვილის ადვოკატი, რის მერეც მოსამართლე სათათბიროდ უნდა გავიდეს. Სალომე ბოკუჩავა კურიერის ეთერში. Სალომე, მოესწრება თუ არა დღეს განაჩენის გამოცხადება ამ კონკრეტულ ეპიზოდზე? Mai შემდეგ, რაც ილია თვალიაშვილის საქმეზე დაკავებულის ადვოკატი დასკვნით სიტყვას დაასრულებს, სავარაუდოდ რეპლიკებით ისარგებლებენ თავად დაკავებულები, მოსამართლე კი სათათბიროდ გავა. Პროკურორი ვარაუდობს, რომ დღეს დადგება განაჩენიც განაჩენს ველოდებით. Სხვა ეპიზოდებზეც, რომელიც პირველსა და სამ საათზე უნდა გაიმართოს, საქმე ეხება როგორც თამარ თათარაშვილის, ასევე ილია თვალიაშვილის ეპიზოდებს, ასევე დღეს სასამართლო გადაწყვეტილებას გამოაცხადებს ლექსო ლაშქარავასა და რატი წვერავას. Საქმეებზე განაჩენის მოლოდინში არის საზოგადოება, რომელიც არის შეკრებილი დღეს საქალაქო სასამართლოსთან, გულისხმობ დაკავებულების ოჯახის წევრებს, რომლებიც ახლა საპროტესტო აქციას მართავენ ამ ტერიტორიაზე. Სამის ნახევრისთვის შეკრებას დაიწყებენ ის ჟურნალისტების, რომლებიც 5 ივნისის საქმეზე არიან დაზარალებული სტატუსის მატარებლები. Მაქვს ობიექტური შედეგის მოლოდინი. Დღეს არა ბუნებრივია, იმიტომ რომ ალბათ გაგრძელდება რეპლიკებისთვის, დღეს დასკვნით სიტყვის ეტაპია. Ორივე მხარე ასე რომ მზად ვართ ამისთვის და იმედი მაქვს, რომ სასამართლოში რაც გამოკვლეული იქნა და რაც დადასტურდა, იმას შევაფასებთ სწორად. არ ველოდები იმ ბრალდებაში დამნაშავე ცნობას, რაც წარდგენილი აქვს, იმიტომ რომ ეს არ დადასტურდა სასამართლოში. Რაც შეეხება ბრალდების ხარის მოსაზრებას ამ შემთხვევაში, დარწმუნებულები ვართ, რომ ის მტკიცებულებები, რაც ჩვენ სასამართლოში წარმოადგენთ და გამოვიკვლიეთ, გონივრულებს მიღმა ადასტურებს, რომ თითოეულმა ბრალდებულმა ჩაიდინა მათთვის ბრალად შესაძლებელი დანაშაულებრივი ქმედებაც და ბუნებრივია ბრალდების ხარის მოლოდინი არის, რომ გამოთქმნებელი განაჩენი იქნება გამოტანილი. Sam epizodze dghes gamotskhadeba savaraudot ganacheni sakhalako sasamartlosdan didi raodenobit politsia aris mobilizebuli usaptkhoebis miznit shegakhsenebt rom sakme ekheba 5 ivlis ghirsepis marshis kontraktsiaze ganvitarebul protseseps rad drosats izalades jurnalistebse sakmes 50-amde dazaralebuli da 30-amde dakavebuli piriqavs. Დიდი მადლობა, Salome Bokuchava იყო საქალაქო სასამართლოდან კურიერის პირდაპირ ეთერში. Ცენახში ცხედარი პოვეს. Კურიერის ინფორმაციით მამაკაცი სავარაუდოდ მოკლულია. Გარდაცვლილი რამდენიმე დღის წინ გაუჩინარებული პირია, რომელიც რამდენიმე წელია სენაკის მუნიციპალიტეტის სოფელ ტყვირში მარტო ცხოვრობს. Რა გახდა მიზეზი, ჯერჯერობით უცნობია. Ცხედარი პროზექტურაში გადაასვენეს, მიმდინარეობს ექსპერტიზა. გამოძება ასმერვე მუხლით დაიწყო, რაც განზრახულებას გულისხმობს. Ვიჭებია სოფელში დადიოდნენ და ვერ ნახეთო, ვერ სადო, საქონელი დამწყდეული ყოლია, გაშვებული არ ყოლია და აი ამიტომ მოიძიეს მერე ბიჭებმა. Მეზობლის კაცს უნახია,
Am văzut că Laguna Veresan Mumhtarim Koladoba Garsilia, Samartal Damsoleb Mahuti Piridaka, Gamuzebis informasit, Kostavas Kuchis Mahlubodim Debare, Ertet Organizacia Shidahobit, Utsan de Pirchoris, Kamati Pizik Urdapi Dispire Bashika Dizerta, Urmhrivis Rolistros Adguzadai Rupauri Piridaichra Utri, Takablebus Kanzrak Koladobashis, Heulis Kanzrak, Zimedazian Basadan Shaulisha Utobine Blobashadan Shaulab, Ara Official Reversit Mumhtari Savara Udot, Egrets of the Book Anunir Kurdebs, the Mat Business Interesepsukash. Სახალხო დამცველი საზოგადოებას 2021 წლის ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა მდგომარეობის შესახებ ანგარიშს აცნობს. Მანამ სანამ დოკუმენტი პარლამენტს წარედგინება ანგარიშის მთავარ ასპექტებს ნინო ლომჯარია საკუთარ ოფისში აჯამებს. დოკუმენტი დღეს ბიუროს ხდომაზე უნდა დარეგისტრირდეს საკომიტეტო განხილვების შემდეგ ომბუდსმენი მოხსენები დეპუტატების წინაშე უკვე მომდევნო სასესიო კვირას არსგება. Თამარ თათარაშვილი გოტყვის რა მთავარი აქცენტებია ასახული ანგარიში თამარ გისმენთ. Ფინალომჯარია სანგარიში მოხდა ყველა ის მნიშვნელოვანი თემა და მოვლენა და ასევე პროცესები, რომელიც განვითარდა გასული წლის განმავლობაში და ეს ანგარიში დღეს სახალხო დამცველმა წარუდგინა მედიას, ასევე ეს ანგარიში არის უკვე გადაგზავნილი საქართველოს პარლამენტში. Ნინო ლომჯარია დღეს საუბრობდა იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანის უფლებების დაცვის კუთხის მიმართულებით მნიშვნელოვნად არ არის გაუმჯობესებული ასე ვთქვათ ვითარება, ამის მიზეზად კი ის ამბობდა და ასახერებდა მართსაჯულების რეფორმას და აცხადებს, რომ სწორედ სასამართლოს რეფორმა არის ის მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც უნდა დაიწყოს მსჯელობა და ასევე შეთანხმდეს და შეჯერდეს პოზიციები. Ასევე ნინო ლომჯარიას ანგარიში კრიტიკულად არის შეფასებული საქართველოს პარლამენტის მიერ ინიცირებული კანონი, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის მაგიერ შეიქმნა ორი დამოუკიდებელი ორგანო და მან ამის მიზეზად დაასახელა სწორედ დაჩქარებული წესით მიმდინარე განხილვები, რომელიც მიმდინარეობდა საკანონმდებლო ორგანოში. Ასევე სახალხო დამცველის ანგარიში საუბარი არის იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანის უფლებები მკვეთრად არის გაუარესებული საოკუპაციო ხასთან, გრძელდება კვლავ ბორდერიზაცია, სადაც გრძელდება ასე ოკუპანტების მხრიდან ადამიანის გატაცებები. ეს ყველაფერი კი საბოლოო ჯამში უზრუნველყოფს და ქმნის იმ ვითარებას, რომ ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით ვითარება მისი შეფასებით არის გაუარესებული. 2021 წელს ადამიანის უფლებების დაცვის მდგომარეობა არსებითად არ გაუმჯობესებულა და უფრო მეტიც რიგი მიმართულებით მნიშვნელოვანი გაუარესებაც კი შეინიშნებოდა. 21 წელი გამოირჩეოდა ხელისუფლების მიერ მიღებული გადაწყვეტილებით, რომელიც ხელყოფდა ქვეყანაში ადამიანის უფლებების დაცვაზე ზედამხედველი სახელმწიფო ინსტიტუტების დამოუკიდებლობას. 21 წელს გაუქმდა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური, სახალხო დამცველის შეფასებით ინსპექტორის სამსახურთან დაკავშირებით განხორციელებული ცვლილებების მიზანი დამოუკიდებელ ორგანოს საქმიანობაში ჩარევა და მასზე ზეგავლენის მოხდენის მცდელობა იყო. Ასევე მიღებული იქნა სხვა საკანონმდებლო ცვლილებებით, რაც მკვეთრად აუარესებს საქართველოში მოსამართლეთა დამოუკიდებლობის ხარისხს, მართლმსაჯულების სისტემისა და სამართლიანი სასამართლოს უფლების მდგომარეობას. Ასევე ადგილი ჰქონდა სახალხო დამცველის წარმომადგენლებისათვის საქმიანობაში ხელშეშლას და სახალხო დამცველის მიმართ სიტყვიერ თავდასხმებსა თუ მუქარის ფაქტებს. Სახალხო დამცველის ანგარიშს დღეს გამოეხმაურნენ საკანონმდებლო ორგანოშიც. პარლამენტის თავმჯდომარემ შალო პაპუაშვილმა აღნიშნა, რომ დეტალურ კომენტარს და შეფასებას თავად ანგარიშის შესახებ არ შემდეგ გააკეთებს, როდესაც კანონმდებლები აღნიშნულ ანგარიშს დეტალურად გაეცნობიან. Ეს ანგარიში მივიღეთ, მეც გავეცნობი, რა თქმა უნდა, პირადად, როგორც ერთ-ერთი დეპუტატი ამ ანგარიშს. Იცით, რომ ადამიანის უფლებათა და კომიტეტი მუშაობს ამ თემაზე, ექნება შესაბამისი განხილვები და შესაბამის ვადებში, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ანგარიშს მოვისმენთ. ნახავთ დეტალები რა არის ამ. Ომბუდსმენის ანგარიში პარლამენტში ბიუროს ხდომაზე დარეგისტრირდება, ამის შემდეგ უკვე დაიწყება საკანონმდებლო საკომიტეტო განხილვები, უკვე მომდევნო სასესიო კვირაში კი კანონმდებლები ომბუდსმენს მოუსმენენ. Მადლობა თამარ თათარაშვილი საუბრობდა სახალხო დამცველის ანგარიშის დეტალებით კურიერის პირდაპირ ეთერში. Ამით ჩვენი გამოშვება დასრულებულია. Ჩვენ 2 საათამდე გემშვიდობებით. Დროებით.